ჩვენ ახლა სოფელ ზანავში ვიმყოფებით. ჩვენ გახსენმარცხნივ კი ზანავის ცნობილი ციხეა. სწორედ ამ ადგილებთან არის დაკავშირებული გიორგი ჩორჩანელის ცხოვრება. გიორგი ჩორჩანელი მოგეხსენებათ ამ მხარის დიდი მთავარი იყო, რომელმაც ქმედითი დახმარება გაუწია წმინდა სერაპიონ ზარზმელს ზარზმის მონასტრის მშენებლობაში. როდესაც გიორგი ჩორჩანელი გარდაიცვალა, სერაპიონ ზარზმელი თავის სამწყისოში არ იმყოფებოდა. იგი გვიან შემოვიდა აქ და როდესაც გაიგო გიორგის გარდაცვალება, დიდი გლოვა გამოაცხადა. მან ზარზმის მონასტრის იკონომისი და საწმოს სხვა წევრები წამოიყვანა აქეთ, მისი საფლავი მოილოცა და განსაკუთრებული პატივებია. გიორგი ჩორჩანელი ამ გვარის ძველი ჩამომავლობის უკანასკნელი წარმომადგენელი იყო. მეუღლე ადრე გარდაეცვალა, მეორედ აღარ იქორწინა და უშვილოდ გადაეგო. ამიტომ მთელი თავისი მემკვიდრეობა თავის დისწულებს, ლატავრასა და მირიან ბაჰლამუდის ძეებს, სულას, ბეშკენსა და ლაკლაკს დაუტოვა. ასე ჩაეყარა საფუძველი ახალ ჩორჩანელთა დიდ სახლს, რომელმაც თავის მხრივ ჯაყელების, თმოგველებისა და ხურსის ძეების ფეოდალური სახლები წარმოქმნა. ჩორჩანსა და ზანავს დასავლეთიდან ჭულების ხევი აკრავს, სადაც ცნობილი მონასტერია. აქ ორი ეკლესია დგას. წმინდა გიორგის დიდი გუმბათიანი ტაძარი მე-13-მე-14 საუკუნეთა მომიჯნავე წლებში აგებული სამცხის ათაბაგის, ბექა ჯაყელის თაოსნობით. სავარაუდოდ მისი ამგები უნდა იყოს ბექასკარის ცნობილი ხრუთმოძღვარი ფარეზისძე, რომლის აშენებულია საფარისა და ზარზმის დიდი ეკლესიები. შიდა გეგმარებით ჭულების საყდარი რამდენადმე მართლაც გავს საფარასა და ზარზმას, მაგრამ მათ მოცულობით და დეკორის მრავალფეროვნებით ჩამორჩება. ჭულების ეკლესიის ინტერიერში ყურადღებას იპყრობს ცრუპატრონიკის თაღედები, რომელთა ქვეშ შემორჩენილია ერთადერთი ასომთავრული ფრესკული წარწერის ფრაგმენტი. ჭულების მხატვრობა ძალზეა დაზიანებული ბარბაროსული მინაწერებით, მაგრამ ჩანს იგი საკმაოდ მაღალი დონისა ყოფილა. ამას ნათელყოფს ჩრდილო-დასავლეთ თაღის პირზე შესრულებული იოანე ნათლისმცემლის გამოსახულებაც.
მონასტრის ყველაზე ძველი ნაგებობა მე-9 საუკუნის მცირე საყდარია, რომელმაც ასეთი სახით მოაღწია ჩვენამდე. მონასტრის საძმოს თქმით, ეს მცირე ტაძარი სერაპიონ ზარზმელის სამცხეში მოგზაურობასთან არის დაკავშირებული. გიორგი ჩორჩანელი სერაპიონს მონასტრის აშენებას არა ზარზმაში, არამედ ზანავთან ახლოს ურჩევდა და ეუბნებოდა, აი იგი ადგილი მარჯვე და მომზავებული ამათ საქმეთაო. ზარზმის აგების შემდეგ სერაპიონმა როგორც ჩანს, მართლაც ააშენა მცირე საყდარი და ამით გიორგის ხათრი მთლად არ გაუტეხა. ვინიცის იქნებ სადღაც აქ არის სწორედ დაკრძალული გიორგი ჩორჩანელი, ეს დიდებული სნეკეთილი მთავარი და ერთ-ერთი პირველი გაცხადებული ქართველი ქველმოქმედი. ვინიცის ქვაბრიანს გაღმა ჭურევიდან და ადგილიდან სამხრეთ-დასავლეთით ზარზმის მონასტერი და ძინძას ხეობა, ნასოფლარები, უტყვი და გარბანი, ნატბეული თახვისა, შეშისთავი და ცხროჭა, სადაც პარხალიდან მომავალ სერაპიონს, მის ძმას იოანეს და კიდევ 4 მოწაფეს შეხვდა სანადიროდ მყოფი გიორგი ჩორჩანელი. მოდიოდა სერაპიონი და თან მოჰქონდა მიქეილ პარახელისაგან გამოტანებული ფერის ცვალების ხატი. სასწაულმოქმედი ნიშნების და გიორგი ჩორჩანელის დახმარებით წმინდა სერაპიონმა და მისმა მოწაფეებმა მე-9 საუკუნის 80-იან წლებში აქ ჩაუყარეს მონასტერს საფუძველი. პირველი ეკლესიის ხუროთმოძღვარი ყოფილა გარბანელი. მეორე ტაძრის მშენებლობა კი დაუწყია სერაპიონის შემდგომ წინამძღვარს, რომელსაც დღევანდელი ხოფიდან სახელგანთქმული ხუროთმოძღვარი მოუწვევია. კალატოზი ადგილობრივი წარმოშობის სოფელ შვატყბილის მკვიდრი ყოფილა. თანხებით გაუღია ერთ ყოვლად უცნაურ კაცს, რომელსაც მანდილში გამოხვეული 305 დრახკანის შეწირულობით, ანუ ევლოგით, შეუფარებია თავი მონასტრისათვის. მონასტრის ეზოში დღემდეა შემორჩენილი 2 მცირე ნაეკლესიარი, მაგრამ ისინი სერაპიონის დროინდელი არ უნდა იყოს, უფრო მოგვიანებითი პერიოდისა. როგორც ჩანს, უძველესი ტაძრის ადგილზე ბექა ჯაყელის დაკვეთით და ხუროთმოძღვარ ფარეზის ძის შრომით მე-14 საუკუნის დასაწყისში ეს გუმბათიანი ეკლესია აიგო. საყდარი და მთელი კომპლექსი ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი თვალსაჩინო ნიმუშია.
ზარზმის შთამბეჭდავი ფასადები არანაკლებ საინტერესო ლაპიდარულ წარწერებს ინახავს. მათ შორის ყველაზე საინტერესოა მონასტრის სამრეკლოზე ჩრდილოეთიდან მიდგმული მცირე სამლოცველოს ჩრდილოეთ კედელში კარის თავზე ჩასმული დიდი ფილა, რომლის მეორე ნაწილი მთავარი ტაძრის სამხრეთ კარის არქიტრავშია მოხვედრილი. ორ ნაწილად ქცეული ეს წარწერიანი დიდი ქვა იმ ძველი ეკლესიის კუთვნილებაა, რომელიც მე-11 საუკუნის დასაწყისში აუგიათ აქ. წარწერა გვიამბობს 1001 წელს მეფე დავით კუროპალატის მიერ ბარდას კლიაროსის წინააღმდეგ გალაშქრებას. წარწერაში ნათქვამია: სახელითა ღვთისაითა და წმინდისა ღვთისმშობლისა მეოხებითა, მე ივანე ძემალ სულაისმა ნაღვაშენე წმინდა ებუტერი მას ჟამსა, ოდეს საბერძნეთს გადგას კლიაროსი. დავით კუროპალატი ადიდან ღმერთმა, უშველა წმინდათა მეფეთა და ჩვენ ყოველნი ლაშქარს წარგვავლინა. სკლიაროსი გავაქციეთ მას ქვეყანასა, რომელსაც ჰქვიან ნარსანანი, ადგილსა, რომელსაც ჰქვიან სარვენისნი. ნუნ ესვენა ტახტი და საყდარი წმინდისა ღვთისმშობლისაი და ღირს ვიქმენ მოყანებად მუშაკთა უფლისა ეკლესიისა კომფსა, სადა ვიქმენ მაშენებელ ამისვე გუტერისაი. გიემს საუკუნისამდე სასუფეველთა შინასული ძმისა და მშობელთა, რომელთა სული წმინდათა ძმათა სულიერთა მოიხსენიეთ ლოცვასაშინა და იოხეთ წინაშე ზეციურისა მამისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ამენ. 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 მონასტრის ეზოში შესულ ადამიანს თვალში მოხვდება გალავანში ჩასმული წარწერიანი ქვები, რომლებიც აბასთუმის უძველესი ნაეკლესიარიდან არის ჩამოტანილი. ისინი მე-9 საუკუნით შეიძლება დათარიღდეს. პირველ ქვაზე ნუსხურით წერია: ქრისტე შეიწყალე ხევის უფარი. ამენ. მეორე ქვაზე ასევე ნუსხური გრაფემები ქრისტეს შესთხოვენ ისაკაის და მისი შვილების შეწყალებას. მთავარი ტაძრის სამხრეთ პორტალის არქიტრავის ცენტრში არის კიდევ ერთი წარწერა, რომელიც ნალესობიდან მშვიდავს. წაქაძესა გიორგისა და მშობელსა მისსა დედის იმედსა შეუნდვენ ღმერთმა. აქვე სტორის აღმოსავლეთ ნაწილში მთელ არქიტრავზე არის მე-15 საუკუნის წარწერა, რომელშიც მოხსენებულნი არიან მონასტრის წინამძღვარი გაბრიელ ხურციძე და მისი მშობლები შოთა და გულდანი. მე-16 საუკუნეში ჩორჩანელთა შთამომავალ ხურციძეებს კიდევ უფრო განმტკიცებიათ თავიანთი მდგომარეობა ზარსმაში. მათ სამრეკლოს ქვედა სართული ამოუშენებიათ და იოანე მახარებლის ეკლესიად უქცევიათ. სამრეკლოს აღმოსავლეთ ფასადზე ამოკვეთილია ამ ამბების დამადასტურებელი წარწერა, რომელშიც მოხსენებული არიან აგარიანთა წინააღმდეგ სახელგანთქმული მებრძოლი ფარსმან ხურციძე და მაწყვერელი ეპისკოპოსი სერაპიონ ხურციძე. ხურციძეები, რომ ზარზმის მონასტრის მფლობელები გამხდარან მე-14 საუკუნიდან, ამას ტაძრის დასავლეთ ფასადზე არსებული რუსული წარწერაც გვამცნობს. იგი მე-19 საუკუნეშია შესრულებული. ხურციძეთა ერთი ნაწილი, რომელმაც სარწმუნოება არ დასთმო თურქ-ოსმალთა ბატონობის ხანაში, სამცხე დატოვა და იმერეთში გადასახლდა. ამ შტოს ეკუთვნის ბეჟან ხურციძე და მისი სანათესაო.
ადრე ისინი საჩინოს ეკლესიების მოლოცვისას ვნახეთ, ახლა კი ზარზმის დღესასწაულზე აქაურ საგვარეულო ტაძარშიც მოვიდნენ. ხურციძეებმა იმ დღეს ერთი სანთელი თავიანთ სახელოვან წინაპარს, მაწყვრელ ეპისკოპოს სერაპიონ ხურციძესაც დამუქეს. ეს მოხდა იმ ფრესკასთან, რომელზეც იმერეთის მეფე ბაგრატ მესამე და სერაპიონი არიან გამოსახულნი. ისევე როგორც ტაძრის მთლიანი მხატვრობა, ეს ფრესკაც მე-16 საუკუნისაა. ამ პერიოდში ხურციძეებმა მე-14 საუკუნის მხატვრობა ახლით შეცვალეს. ზარზმის მონასტერი, გარდა იმისა, რომ საგულისხმო საღვთისმეტყველო ლიტერატურის ცენტრი იყო, სხვა საგანძურსაც ფლობდა. ეს წმინდა ნინოს მცირე ეკლესია. იგი სწორედ ბეჟან ხურციძის დაკვეთით მოხატეს არც თუ ისე დიდი ხნის წინათ. სალოცავის კრიპტაში დავანებულია მრავალი საუკუნის მანძილზე მონასტერში მოღვაწე მამების წმინდა ძვლები. დიდი ტაძრის სადიაკვნოში ასევე დღემდეა შემონახული ერთ-ერთი სულიერი მოღვაწის მთელი ნეშტი. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია ზარზმის ხატები. წმინდა სერაპიონ ზარზმელის პარხალიდან წამოღებული ფერისცვალების ხატი ორჯერ მოუჭედათ. შემორჩენილი წარწერის მიხედვით ეს საქმე პირველად 886 წელს უთავია ფარსმან ერისთავის ოჯახს. მეორედ კი მე-11 საუკუნის დასაწყისში ცნობილ ზვიად ერისთავს. დაახლოებით მე-11 საუკუნეებშია შექმნილი ზარზმის ღვთისმშობლის დიდი ხატი, რომელიც ლაკლაკთა საგვარეულოს წარმომადგენლების, ხურციკისა და მირიანის დედის, ეპრაქსიას ხვაწლი ყოფილა. დღეს ზარზმა ერთ-ერთი ძლიერი მოქმედი მონასტერია, რომელიც ყოველთვის განსაკუთრებულ პატივს მიაგებს თავის დამაარსებას, წმინდა სერაპიონს, კლარჯეთიდან მოსულ დიდ ქართველ სასულიერო მოღვაწეს, რომელმაც ახალი სულის თაბერა მთელ სამცხეს.
სახელითა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა. ჩვენთან არს მინდა მოგილოცოთ ყველას დღევანდელი დღე, შესაძლებელი წირვალოსის მადლი იყოს თქვენ ყოველთან. ეს არის განსაკუთრებული დღე ჩვენს ეპარქიაში, განსაკუთრებული დღე ამ მონასტერში, რადგან ჩვენ ვიმყოფებით მონასტერში, რომელიც არის დაარსებული წმინდა სერაპიონ ზარზმელის მიერ.